მე მინდა ტყუილებში გამხილოთ და პირველი ტყუილი რომელიც თქვენ თქვით ეს ეხება მოლდოვას. თქვენ მთელი ამ პერიოდის განმავლობაში რაც აქ იდექი ტრიბუნასთან და არა მხოლოდ საქართველოს მოქალაქეებს აშინებთ ომით. და მე გეტყვით როგორ იქცევა თქვენ მოგმართავთ ხოლმე მოგმართავთ, ეგ არ ვიცი, რას საუბრობთ ხოლმე, უფრო მნიშვნელოვანს ვიდრე სმენა. მე გეტყვით, როგორ იქცევა ქვეყნის მეტაური, რომელიც არის ნამდვილი წინამძღოლი მოსახლეობის. და როდესაც საუბრობთ, რომ მოლდოვაში არის საფრთხე ომის, მე წაგიკითხავთ მაია სანდუს სიტყვებს, რომელიც ამბობს შემდეგ, რომ მე მინდა დავარწმუნო მოლდოვის მოსახლეობა, რომ არავითარი ომის საფრთხე არ არსებობს, იმიტომ რომ ჩვენ გვიცავს უკრაინა და სანამ უკრაინა იბრძვის, არ არსებობს მოლდოვაში ომის საფრთხე. ეს არის ნამდვილი პრეზიდენტი და ქვეყნის მეთაური. თქვენ არ ხართ ნამდვილი პრემიერ-მინისტრი და ქვეყნის მეთაური. იმიტომ რომ თქვენ ხართ ადამიანი, რომელიც საკუთარ მოქალაქეებს, საკუთარ მოსახლეობას ატერორებს, შიშთესავს და ისიც ვერ გაგიბედიათ და ვერ გითქვათ, რომ რუსეთი დასუსტდა. ეს ერთი ტყუილი. მეორე ტყუილი, როდესაც აქ საუბრობთ იმაზე და რაღაცა თითქოს ამაყობთ იმით, რომ ასოცირების შეთანხმება, თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება და ასე შემდეგ. კარგად მოიკითხეს, თუ შეიძლება, რომელია საქართველოს სავაჭრო პარტნიორი საქართველოს სტატისტიკის დეპარტამენტის მიხედვით. ის ქვეყანა, რომლის ხსენებასაც თქვენ ვერ ბედავთ საერთოდ, და ეს არის რუსეთი. თავარი ერთ-ერთი და როდესაც თქვენ საქართველოს აბრალებთ ომის დაწყებას, ისევე მაშინ, როდესაც ჰააგამ დაამტკიცა ეს არის ზუსტად ის, რაც რეალობაში საქართველოს ეროვნული ინტერესების საწინააღმდეგო წასვლა ქვია. მე თქვენ არ გადარებთ მაია სანდუს, ნამდვილად ძალიან შორს ხართ მაიასა, ძალიან შორს ხართ ეროვნული ინტერესების ღმერთმა დაგიფაროთ კი არა, ძალიან შორს ხართ. და იცით ვინჩე, იცით რა შეგადარეს თქვენ? პარლამენტში, როდესაც უმრავლესობა პარლამენტიდან გაიპარა, აი რუსული კანონი რომ მიიღეს, მაშინ საქართველოსთაველზე 10000ობით ადამიანი რასკანდირებდა, თუ გახსოვთ და რას გადარებდა? მაია სანდუს კი არ გადარებს, კანდირებდა რუსები. აი ამას გადარებდა თქვენ საქართველოს მოქალაქეები. ამიტომ ყველაზე მნიშვნელოვანი თქვენ, როდესაც ანარქისტებს უწოდებთ იმ ადამიანებს, იმ ახალგაზრდებს, აი ფრანკლინ ის კლუბი თავისუფალი უნივერსიტეტი. ჩემი 15 წლის ძმიშვილი დადის ფრანკლინის კლუბში. 15 წლის გოგო. 15 წლის თქვენ ამ ბავშვებს, ვისაც უნდა განათლება, აი ამ ბავშვებზე ამბობთ, რომ არიან სატანისტები და ანარქისტები. და აი ეს ბავშვები და ახალგაზრდები გამოგიტანენ განაჩენს. და ეს იქნება ძალიან მალე.